ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის წარმომადგენელი ნინო ელბაქიძე და პროგრამის მონაწილე ქეთევან ნინიძე. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. მიმშვიდობისა. სიახლის შესახებ უნდა ვისაუბროთ, ერთგვარი რეფორმის შესახებ, რომელიც განათლების სისტემაში დაინერგა და რომელიც დუალურ სწავლებას გულისხმობს. რას გულისხმობს პირველ რიგში, ალბათ მაყურებელს უნდა ავუხსნათ, ბევრმა არ იცის, მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზიითაც არაერთხელ გაშუქებულა ამ რეფორმის შესახებ. ხშირად ისმის, მაგრამ რას გულისხმობს დუალური მეთოდის სწავლებაში? Როგორც თვითონ სიტყვიდან ჩანს, დუალური ნიშნავს ორ რაღაცას. ანუ საგვარად რომ ვთქვათ, სწავლება მიმდინარეობს ორ ადგილას. ეს ორი ადგილი გახლავთ, ერთი არის პროფესიული სასწავლებელი და მეორე არის საწარმო. ანუ პროფესიული სტუდენტი სწავლობს როგორც სკოლაში, ანუ პროფესიულ სასწავლებელს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ასევე თავის პროფესიულ უნარებს ივითარებს საწარმოში. ეხლა განსაკუთრებულობა, ბატონო? უკვე პრაქტიკულ. პრაქტიკულ უნარებს. განსაკუთრებულობა რა არის? დუალური განათლება არის გერმანული ფენომენი, მოდი ესე ვთქვათ, რა ამ პროფესიულ განათლებას გერმანიაში ჩაეყარა პირველად საფუძველი და სწავლა იწყება არა სკოლიდან, სასწავლებლიდან, არამედ საწარმოდან. ეს იგი რა ხდება? პირველ რიგში საწარმო აცხადებს ვაკანსიების შესახებ, რომ მას აქვს საშუალება გარკვეული რაოდენობის პროფესიული განათლების მსურველებს განოვითაროს უნარები. როდესაც საწარმო ამ ვაკანსიას აცხადებს, მსურველები მიიღებენ მონაწილეობას კონკურსის სახით ამ ვაკანსიაზე. ოღონ ეს მსურველები უნდა იყვნენ აუცილებლად სკოლა დამთავრებული, მათ უნდა ჰქონდეთ საბაზო განათლება. დიახ. შემდეგ ისინი იღებენ კონკურსში მონაწილეობას და საწარმო არჩევს თავისთვის სასურველ კანდიდატებს. და პირველ რიგში სტუდენტსა და საწარმოს შორის ფორმდება ხელშეკრულება. ესე იგი პირველივე დღიდან, როდესაც სტუდენტი მიდის საწარმოში და იწყებს იქ თავისი პროფესიული უნარების განვითარებას, ის არის საწარმოს თანამშრომელი ასევე. მაგრამ მას არ ქვია არც თანამშრომელი, არც სტუდენტი, მას ქვია განსაკუთრებული სახელი. ქართულად რო გადავთარგმნოთ, ეს არის შეგირდი. ის არიღებს, რა თქმა უნდა, სრულ ხელფასს, ისევე როგორც დაუშვათ საწარმოს თანამშრომლები, მას აქვს შედარებით უფრო ნაკლები ხელფასი, მაგრამ მას აქვს შემოსავალი და ის არის საწარმოს ერთ-ერთი თანამშრომელი და ერთ-ერთი ნაწილი, ხომ? ამის შემდეგ უკვე სტუდენტი, პროფესიული სტუდენტი იწყებს სკოლის შესაბამისი პროფესიული სკოლის მოძებნას. და ისეთი სკოლა, რომელშიც აი ამ კონკრეტული პროფესიის შესაბამისი თეორიული ცოდნა შეუძლია მიიღოს. და საწარმო ელოდება მას. არა, ეს ხდება პარალელურად. ეს არ არის ძნელი პროცესი, სკოლის მოძებნას გულისხმობ, უფრო ძნელია იპოვო ადგილი საწარმოში. მე გულისხმობ, ვთქვათ, საწარმოში ადგილი ვიპოვე, ხო? დიახ. და არ გამაჩნია ის უნარჩვევების ცოდნა, რომ იქ დავსაქმდე. მე პარალელურად ნახულობ სასწავლებელს, სადაც ამ პროფესიას დავეუფლები და ამასობაში საწარმო რაშვება, რომელსაც ჭირდება. საწარმო და საწარმოები და პროფესიული სასწავლებლები მოქმედებენ შეთანხმებულად და ერთდროულად. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, როდესაც საწარმო აცხადებს ვაკანსებს, ის აცხადებს ისეთ დროს, როდესაც იწყება სკოლებში სწავლა. ანუ ეს არ არის ერთმანეთთან აცდენილი პროცესი. პირიქით, ეს არის პარალელური პროცესი, ესე რომ ვთქვათ, და პროფესიული განათლების მსურველს არ ექნება არანაირი უხერხულობა ან დროის თვალსაზრისით, ან დაუშვათ ტერიტორიული თვალსაზრისით. ყოველთვის არსებობს პროფესიული სკოლა, რომელიც კონკრეტულ პროფესიულ კონკრეტულ საწარმოსთან მუშაობს ან პირიქით. პირველ რიგში ალბათ ესეც უნდა ვიკითხოთ, საინტერესოა, რატომ გერმანული მოდელი? ზოგადადაც დავსვამ შეკითხვას, რა გამოწვევები არსებობს დღეს თქვა საქართველოში განათლების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ მაინც და მაინც მაღალ დონეზე ევროპულ ქვეყნებს შორის არ მოიაზრება ჩვენი განათლების სისტემა და რა კი აი ამ დუალურ პროგრამაზე ვსაუბრობთ, რატომ გახდა ამისი აუცილებლობა და საჭიროება, რამ შექმნა, ასე ვთქვათ. დიახ, მოგახსენებ, პირველ რიგში რადგან ესე იგი ქართულ კონტექსტზე დავიწყეთ საუბარი, მინდა ძალიან ცირე
ამონარიდი წაგეკითხოთ ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი პუბლიცისტური წერილიდან, რომელიც როგორც ყოველთვის არც ერთ თემაზე არ კარგავს აქტუალურობას. ამ 20 უკანასკნელ წელიწადში ხელოსნობა და ერთობ ვაჭრობა, მრეწველობა ისე წინ წამოდგა გერმანიაში, რომ ყველასთვის საოცნებელი გახდა. სახსარი იგი საერო განათლება ყოფილა საზოგადოდ და საკუთრივ სახელოსნო სახელობო სამიწათმოქმედო სკოლები. ჩვენში კარგაფული იხარჯება სოფლებისა და სხვების წერაკითხვის საცოდნელ სკოლებისათვის და თითქმის ერთი გროშიც არ მიმართულა სასპეციალო სატექნიკო სასწავლებლების გასამართად. აშკარა ამ უკანასკნელს ნაკლს წამალი რამ უნდა. მე ვფიქრობ, ეს დუალური მეთოდი არის წამალი, რომელსაც ილია ჭავჭავაძე. სწორედ გერმანული ახსენებს. ეს გერმანული მოდელი სწორედ რომ ამ პერიოდიდან არის და არამხოლოდ მე-19-20 საუკუნის კუთვნილება, არამედ ეს გერმანიის ძალიან ღრმა ისტორიულ ფესვებში არის, ასე ვთქვათ, იქიდან არის ამოზრდილი. ეს არის იმ ინსტიტუტებს ეფუძნება, რაც პრინციპში საქართველოშიც არსებობდა და ჩვენთვის ეს არ არის ახალი, ცხადია გასაბჭოება მთელ საქართველოში გულისხმობ. ეს არის გერმანიაში გილდიების ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, რომ ეს იყო საქართველოში ამქრების როგორც ესეთი მოვლენის სახით. და გილდიები, ის ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, ორგანიზაციული სახე ჰქონდა ამას გილდიების, რომლებიც ამზადებდნენ, მათ ჰქონდათ არამხოლოდ საგანმანათლებლოდ დატვირთვა, ამზადებდნენ შეგირდებს და მათ ჰქონდათ არამხოლოდ საგანმანათლებლოდ დატვირთვა, არამედ გარკვეული სოციალური პასუხისმგებლობებიც ამაში, ვთქვათ, მაშინ გარკვეული კომერციული, ვთქვათ, ხარჯთ ეფექტურობა და სხვადასხვა ფაქტორები არ განიხილებოდა, მათ უფრო მეტად სოციალური პასუხისმგებლობა, ასე ვთქვათ, ამოძრავებდათ. დღესდღეობით გერმანიაში სხვათა შორის არამხოლოდ გარდა იმისა, რომ დუალურ განათლებას ძალიან მნიშვნელოვანი ხარჯთ ეფექტურობა უდევს საფუძვლად, ძირითადად უმეტეს სფეროებში, არამხოლოდ ეს არის, არამედ სოციალური პასუხისმგებლობა არის ძალიან მაღალი. ბიზნესი არის დაინტერესებული, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საკვანძო, რომ ბიზნესი არის დაინტერესებული, რომ საგანმანათლებლო გარემო იყოს ჩანსაღი და ცხადია ეს მათ პროდუქციაზეც საბოლოოდ აისახება. ჩვენთან ამ კუთხით რა ტენდენცია შეინიშნება, შეგვიძლია? რომელი კუთხით? აი ის, რომ ბიზნესია დაინტერესებული თავად და ის გარკვეულ თანხებსაც მიმართავს აქეთკენ, რომ მიიღოს პროფესიონალი კადრი შემდგომში უფრო მეტად განვითარებისთვის, არა? არის ამაზე ფიქრი? აი ერთი შემიძლია გითხრათ, მე რაც ვიცი, პირველი დუალური საგანმანათლებლო პროგრამა საქართველოში, სხვათა შორის კავკასიის მასშტაბით, პირველი დუალური პროგრამა საქართველოში უკვე დაინერგა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაციის GIZ-ის ხელშეწყობით. და GIZ-ს ყავდა სხვათა შორის მოწვეული გერმანელი ექსპერტები ბავარიიდან. და აი ამ მაღალკვალიფიციური ექსპერტებთან თანამშრომლობით განხორციელდა პირველი პროგრამა, სადაც სხვათა შორის პირველივე ეტაპზე და ეს თვითონ გერმანელ ექსპერტებსაც ძალიან უყვირდათ, რომ 7 ღვინის სექტორში დაიწყო ეს პროგრამა კაჭრეთის საზოგადოებრივ კოლეჯ ICC-ში და პირველივე ეტაპზე 7 დიდი მეღვინეობა უკვე ჩაერთო. ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად აცნობიერებს ბიზნესი, რომ ეს პირადად მათი საჭიროება. მომდევნო ეტაპი რა არის, თქვა თან ბუნებრივია ფიქრობთ ამაზეც, ხო? იქო გასაგებია, რომ დაინერგა და უკვე არის ამის პრაქტიკა. იცით რა, დანერგვას ცოტა ხმამაღალია? თავშევი კავებდი და ვიტყოდი, რომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი მიმდინარეობს, ეს არის გამოცდა რეალურად ამ მოდელის, ერთგვარი პილოტირება. პილოტირება უნდა აჩვენოს, რამდენად საერთოდ შესაძლებელია ამ მოდელით მუშაობა საქართველოში, თუმცა ჩემი პროგნოზი არის საკმაოდ ოპტიმისტური და დადებითი, იმიტომ რომ ამის წინასაფუძვლები რაც არის, ეს მაიძულებს, ესე რომ ვთქვათ, რომ დადებითად ვიფიქრო. შემდგომი ეტაპი რაც შეეხება, აუცილებლად უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის უზარმაზარი სამუშაო. ეს არ არის მხოლოდ რომ ჩვენ დავნერგეთ დუალური პროგრამა, ეს არის წარმოუდგენლა დიდი სამუშაო, რომელშიც არის ჩართული არამხოლოდ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს აქვს ლიდერის როლი ამ პროცესში, მაგრამ უამრავი საქმეა გასაკეთებელი, მასშტაბებია გადასამზადებელი, კომპანიის ტრენერებია მოსამზადებელი, სამოტივაციო პაკეტია შესამუშავებელი. თუმცა კარგია, რომ ამ კუთხით მიდის მუშაობა და ეს ყველაფერი დაიხვეწება და საბოლოოდ მივიღებთ იმ შედეგს, რა შედეგიც არის სასურველი. სამწუხაროდ ძალიან მოწონა ამოიწურა. თუმცა ვფიქრობ ჩვენ მოტელემა
მაყურებელმა და დაინტერესებულმა ადამიანმა მიიღო ამ პროგრამის შესახებ სათანადო ინფორმაცია. დამატებითი ინფორმაცია სად მოიძიონ, ეს გითხარით? დამატებითი ინფორმაცია შეიძლება მოიძიონ კაჭრეთის საზოგადო, მე ვფიქრობ კაჭრეთის, მე უშოთ არ მარ საკონტაქტო პირი ამ პროგრამასთან დაკავშირებით, თუმცა კაჭრეთის საზოგადოებრივ კოლეჯ ICC-ში მე არსებს ბროშურები, საინფორმაციო ბროშურები, სადაც შეუძლიათ მაგრამ ინფორმაცია მიიღონ. ძალიან დიდი მადლობა, ღონისძიებაც არის დაგეგმილი უბრალოდ ორი სიტყვით ამ პროგრამის შესახებ სასტუმრო ბილტმორში, ალბათ აქაც მიიღებს დაინტერესებული ადამიანი ინფორმაციას, უბრალოდ ამის შესახებ დაწვრილებით ვერ GIZ-ის ძალიან დიდი პროექტი. არ ასე ერქვა ოსტატ, ესე იგი master trainer in Tibet, მოკლედ ძალიან რთული გადასათარგმნია ტექნიკური და პროფესიული განათლების სპეციალისტების მოსამზადებლად და მათ შორის საქართველოდან 7 სპეციალისტი იყო გერმანიაში გაგზავნილი და ეს ადამიანები ამუშავებენ თავიანთ გაცვლით პროექტებს საქართველოში უკვე და ნუ აი ამის პრეზენტაცია და ასე ეს დავამატებ რომ საქართველოს რეალურად ამ ეტაპზე აქვს ლიდერის როლი ამიერკავკასიის ქვეყნებში დუალური პროფესიული განათლების დანერგვისთვის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს უსურვებთ თქვენ და ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ამ პროგრამის დანერგვაშია ჩართული. მაყურებლებს კი შევახსენებთ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი ნინო ელბაქიძე და პროგრამის მონაწილე ქეთევან ნინიძე გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.